სამხატრო აკადემიის საღვთი ხელოვნების ფაკულტეტის ფერწერის მიმართულების 20 სტუდენტმა მოიპოვა დრეზდენში მოღვაწე ქართველი მხატვრის ალეკო ადამიანის სტიპენდია და ქართველი მხატვრების ნამუშევრები მინდა სასიხაროლოდ გაცნოთ რომ 1 აგვისტოდან დრეზდენის საერთაშორისო გამოფენაზე სახელად კულტურა სინქრონი გამოიფინება. აქვე იმასაც აღვნიშნავ რომ დრეზდენი და ფესტივალი პალე სომერ უკვე მე-12 წელია მას პინძლობს ახალგაზრდა მხატვრებს საქართველოდან და აი თემაზე უფრო დეტალურად უნდა ვისაუბროთ ჩვენ სტუმრებთან ერთად რომლებსაც სიამოვნებით წარმოგიდგენ ბატონი გია გუგუშვილი სამხატვრო აკადემიის რექტორი მხატვარი და პროფესორი და ასევე მარიამ შაქარაშვილი პროექტის სამხატვრო ხელმძღვანელი და მხატვარი. Სალამი და გავარჯობა. დილან მშვიდობისა, დიდი მადლობა მობრძანებისთვის. მე მინდა ვიყო ძალიან გულწრფელი თქვენთან და გითხრათ რომ ჩემ და სამწუხაროდ ამ თემის შესახებ მე არ ვიცოდი, თუმცაღა გუშინ სიღრმეებში ჩავეძიე და დეტალურად გადავხედე ყველაფერს და როგორც აღმოვაჩინე, ეს არის სივრცე, რომელიც ძალიან დიდი კულტურის მატარებელია და რომელიც აერთიანებს ტრადიციის მაჩო. კი ბატონო, და აერთიანებს ხელოვნების ნებისმიერ სფეროს მიმართულებას. კი ბატონო. აი თავდაპირველად მინდა ჩვენი მაყურებლისთვისაც რომ იყოს ასე თქვათ ნათელი, პალე სომერი რა კულტურის მატარებელი არის, რომელიც უკვე ამდენწლიან ისტორიას ატარებს. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ის რა, თვითონ ის უკვე რომ 12 წელი გრძელდება და საზოგადოებისთვის ასე თუ ისე არ არის ცნობილი, ეს მათი დამსახურება, როდუნება და შრომა ჩუმად. თუმცა დადგა დრო, როდესაც ეს უნდა გაიგოს საზოგადოებამ. ორი სიტყვით ვიტყვი, მთავარი იდეის ავტორი ბატონი ალეკო ადამია, რომელიც ასევე იყო სამხატვრო აკადემიის პროფესორი, ასევე წინვალე ხელოვანი და მეგობარი ჩვენი. თვითონ მოდის ამ იდეით აი რამდენიმე წლის უკან, შემდეგ ეძებს წარმატებულ სტუდენტებს და სხვა შორის ჩვენი სტუმარიც მარიამ შაქარაშვილი სწორედ ერთ-ერთი პირველი გახდა, ვინც მან შეამჩნია და საერთოდ ეს არ ხდება ისე, რომ სიმპათიით გადაწყვიტო, კონკურსია აქ ჩართულია უკვე პროფესურა, მაგრამ ვიტყვი რომ გაიღო კარი ევროპაში და შეაღეს ფანტასტიკურად წარმატებით ჩვენმა ნიჭიერმა ახალგაზრდა მხატვრებმა, თუმცა რაღა ახალგაზრდა უკვე როცა მხატვარი იმას ასაკი აღარ აქვს, ამიტომ ალბათ ისევ მარიამსთან უნდა რაღაც გავიგოთ კიდე ბევრი რამ. მარიამ, მე რო საიტს ვეწვიე ოფიციალურ ვებ გვერდს, გადავხედე პროგრამას და გულწრფელად ვამბობ, შთამბეჭდავი იყო იმდენად მრავალფეროვანი და დახუნწულია, ძალიან ბევრი ვორკშოპი ვითა მუსიკალური საღამოების და დეტალურად გითხარი ამის შესახებ და შემდგომ უკვე ჩვენს ორ წარმატებულ სტუდენტზე. დიახ, გავცდილებლად. პალე სომერი ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი ფესტივალია, არა მხოლოდ დრეზდენში, მთელს გერმანიაში ფაქტიურად. ყოველ ზაფხულს აგვისტოში იმართება ხოლმე ესეთი მართლა დახუნწულული პროგრამებით. ზოგადად პალე სომერი მოიცავს კონცერტებს, მუსიკალურ საღამოებს, თქვათ პოეზიის საღამოებს, პოლიტიკურ საუბრებსაც კი, შუადღით არის ხოლმე იოგა და აი ამ ფესტივალის ერთ-ერთი კომპონენტი, უფრო სწორად მეორე მთავარი კომპონენტი არის გამოფენა კულტურა სინქრონი და დრეზდენის საერთაშორისო პლენერი, რომელიც 12 წლის უკან ბატონმა ალექსანდრე ალეკო ადამია მის გერმანელ პარტნიორთან და მეგობართან იორგ პოლენსთან ერთად დააფუძნა და მას შემდეგ ფესტივალი ყოველ წელს განიცდის პროგრესს, უფრო და უფრო მასშტაბური ხდება, ფართოვდება და მე მაქვს ეს ბედნიერება რომ უკვე წელს მე-10-ით ჩავდივარ აქ და ვარ პალე სომერის წარმომადგენელი საქართველოში. თვითონ რაც შეეხება სამხატვრო აკადემიის სტუდენტების კუთხით ჩართულობას პროექტში, ეს უკვე წლების მანძილზეა რაც გრძელდება და აი მინდა აღვნიშნო რა, როდესაც ისინი იქ ჩადიან კონკურსის სახით ირჩევიან ხოლმე ყოველთვის, ჩამოდიან აბსოლუტურად განსხვავებული ხედვებით, მათთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის ეს განვითარება. ნუ წარმოიდგინეთ ახლა მთელი თვის მანძილზე ზოგჯერ სახელოსნოში, ზოგჯერ ღიაცის ქვეშ მუშაობენ და შემდეგ ეს ყველაფერი სრულდება აი ამ ძალიან წარმატებული და ცნობილი გამოფენის კულტურა სინქრონი და ასევე ბოლო დღეს იმართება ხოლმე კონკურსი. ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის და მინდა რომ ცოტა აღვნიშნო. რომელსაც ეწოდება კანალეტოს კონკურსი, პუბლიკა ირჩევს მის ფავორიტ ნამუშევარს აბსოლუტურად ანონიმური ხმის მიცემით და ძალიან ბედნიერი ვარ, რომ თითქმის ყოველ წელს ქართველი მხატვრები არიან გამარჯვებულები და ძალიან ამაყივარი, იმიტომ რომ ნამდვილად ძალიან მაღალი არის კონკურენცია და ესე არ ხდება. ალბათ, მარიამ, უნდა ვთქვა, რომ ეს ხდება დრეზდენში და არ ხდება სადმე სხვაგან. უდიდესი კულტურის ქალაქში და იქ წარმატება ქართველი
მხატვრის არის ორმაგად მნიშვნელოვანი. ახლა განებიურებული არიან ხო რა მუზეუმებია დრეზდენში და უცებ თანამედროვე არტი. ეს არის სწორედ ის ძალიან საინტერესო სათქმელი დილას, რომელიც ალბათ მთელ ქვეყანას გაახარებს, იმიტომ რომ არ არის ადვილი გერმანიაში, ქართველი, დრეზდენში და თანამედროვე ხელოვნებაში. თუმცა ისიც უნდა ვთქვათ, კი ბატონო, ბრძანება. ერთ კითხვას დავსვამ მაგ მიმართულებით. გერმანიაში ქართული კულტურის ორი მიმართულება არის განსაკუთრებით საინტერესო, რაც ძალიან დასაფასებელია. ერთი ეს არის ლიტერატურა და ჩვენ ვიცით, რომ გერმანულენოვანი მკითხველი არის ძალიან ესეთი აკადემიური მკითხველი, კარგი მკითხველი და ბევრი კითხულობს გერმანულენაზე და მეორე მხრივ ძალიან საინტერესო არის გერმანელებისთვის ფერწერა ქართული და არა მხოლოდ ფერწერა, მხატვრობა ზოგადად, არტი. საინტერესოა აი ამ ინტერესს რა განაპირობებს, ანუ რას ძენს ქართული ხედვა, ქართული მხატვრების ხედვა, რატო არის საინტერესო გერმანელებისთვის? რა თქმა უნდა, როდესაც აი მარიამ აღხსენა ანონიმური არჩევა, ეს იმას ნიშნავს, რომ იქ холод гимилит არ წდება ეს საკითხი და თან იცით რომ ევროპაში ბევრად უფრო სხვანაირად ხდება, ანუ დაკვირვებით და არა მხოლოდ ემოციის ხარჯზე. რას ძენს? პირველი ეს არის პროფესიონალიზმი. ჩვენ სტუდენტებს უცებ აღმოაჩინოთ ისეთი ხედვა, უცებ ამას, რა თქმა უნდა, ხუმრო დილის. ანუ ცირან არ ჩამოყალიბდება. ხო. და აქედან გამომდინარე, როდესაც თემატიკითაც შეუზღუდავი ხარ. ეხლა რა მინდა ვთქვა, იცით, მარიამი მიუხედავად თავისი ამ იქ გამოცდილებისა, სამხატვრო აკადემია მოიწვია როგორც მოწვეული პედაგოგი აკადემიის. ეხლა მათვისაც ეს უკვე წონა შეიქმნა, რომ ნიჭიერები რა ხდება საქართველოში, აქ წარმატება ერთხელ შეიძლება მოგეფერონ და წარმატება ორჯერ, სამ, ათჯერ არ ხდება. ამიტომ მინდა გითხრათ, რომ ის რაც აქედან წავიდა, მათთვის აღმოჩნდა სასიამოვნო არა, მოულოდნელი და პროფესიონალური. ეს არის ის ტერმინი, რომელიც ასე ხშირად გვაკლიათ ჩვენ საზოგადოებაში. არ მომბობ ახლა რომ მარტო მხატვრობაში. ანუ დღევანდელი ხელოვნება, არტი, ხო არ არის უკვე ან თქვენ ბძანეთ წეღანა, ფერწერა რო ახსენეთ, გამიკვირდე, მაგრამ აღარ არის ფერწერა, გრაფიკა, ქანდაკება. ეს არის რაღაც სუ სხვა სინთეზი, სუ სხვა, ამიტომ გახდა არტისტი და არა არტი და არა მარტო ფერწერი ან გრაფიკოსი. და აი სწორედ ამ რუტინაში გასული აი ესეთი ახალგაზრდობა მოდის. მარიამ, თქვენთან გადმოვალ ეს შეკითხვით. გასაგებია მოწონება, კონკურსში გამარჯვება, აღიარება მათ შორის განსაკუთრებით ესეთი პროფესიონალი შემფასებლებისგან. საინტერესოა ეს სამომავლო კონტაქტების, საერთაშორისო კონტაქტების მხრივ როგორ არის და თუ აქვთ შესაძლებლობა მომდევნო ეტაპებზე ქართველ არტისტებს, არაფერ მწერებს, რომ მათ შორის ფინანსური დაინტერესება ჰქონდეთ, ანუ გაიყიდოს მათი ნახატები კარგად. დიახ, ნამდვილად ცოტა წინა დავურთავ ორ სიტყვას. ეს მოგეხსენებათ, ბატონიალი კოდამე გარდაიცვალა ორი წლის უკან, დიახ, და აი სრმას მისი გარდაცვალების შემდეგ მისი ცოცხლეშივე მიღებული გადაწყვეტილებით მე და ჩემი კოლეგა ბექა საყვარელიძე, ჩემი მეუღლე ასევე, ვაგრძელებთ ამ პროექტის ხელმძღვანელობას და ჩვენთვის ორმაგად მნიშვნელოვანი და პასუხისგებლობით ვართ ახლა ახსავსე, რომ ის წინაშეც ვიყოთ მართალი და აბსოლუტურად თვითონ ხელოვნებას რაც შეეხება, აი ამ ყველანაირად თანამედროვე ხელოვნება რაც არის, აი ამ სტანდარტებს რომ არავცდეთ და მუდმივად განვითარებადი იყოს ეს პროექტი, ამას ყოველთვის ვცდილობთ და ამაში ნამდვილად ჩვენი გერმანელი პარტნიორები გვიწყობენ. ძალიან სასიამოვნო არის მათთან თანამშრომლობა და ჩვენი იდეების გაცვლა და უკვე არის დაგეგმილი ძალიან ბევრი რამ მომავალში, ნამდვილად კი, და საერთოდ ყოველთვის თვითონ ფესტივალი ცდილობს ხოლმე, რომ მის კოლექციაში მოექცეს ქართველი ხელოვანების ნამუშევრები ასევე. ჩვენ კი გვპირდებით, რომ თქვენი ძალიან დიდი გულშემატკივარი ვიქნებით ყოველთვის და გიმასპინძლებთ აუცილებლად მას შემდგომ, როდესაც დამთავრდება ძალიან დიდი წარმატებით ეს გამოფენა, ძალიან დიდი მომდენო წლებშიც რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, ძალიან დიდი მადლობა უნდა გადაგიხადოთ მობრძანებისათვის. ჩვენს ქართულ არტისტებს გზა უნდა დავულოცოთ. ჩვენი სტუმრები გახლდათ ბატონი გია გუგუშვილი, სამხატვრო აკადემიის რექტორი, მხატვარი და პროფესორი და ასევე მარიამ შაქარაშვილი, პროექტის სამხატვრო ხელმძღვანელი და მხატვარი. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ და აი ძვირფასო მაყურებლებო, 9 საათი მოგვიახლოთ და აუცილებლად უნდა დაუთროთ ეთერი მოამბეს, მოამბის სტუდიიდან თამარ ფიროსმანიშვილი გვიერთდება. თამარ, დილომშვიდობის. კიდევ ერთხელ მოგესალმებით.